წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარი მომღერალი მსახიობი თქვენთვის საყვარელი სახე და ხმა ასე ვიტყოდი მე გიორგი ცხადაძე მოგესალმები გიო მაგარი წარდგენა მქონდათ აქ ხო მეც რაღაცა მომეწონა იცი რაღაცა დღეს ყველაზე ორიგინალურად მე მგონი მაინც შენ წარგადგინე თუ არ ვიცი როგორ ხარ კარგად შე როგორ ხარ ძალიან კარგად ვარ იმიტომ რომ ცოტა თქვენთან მოვდივარ ყოველთვის პოზიტიური გარემო მხვდება და ყოველთვის კარგი ხასიათზე მივდივარ ხოლმე შენ ხო იცი რა არის ხარ დაიდარდო ამართლებს მაინც ჩემი დახვედრაც რადიო არ დაიდარდოს და ზოგადად ნუ ჰოლდინგი ჩვენი და თან ალბათ ისიც გიხარია და გახარებს ის ფაქტი რომ ახალი სიმღერით გვესტუმრე და მეც ასევე ძალიან გამიხარდა და დარწმუნებული ვარ შენს თაყვანისმცემლებს გაუხარდებათ თუმცა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ მე ვიცი რომ შენსკენ ბევრი საინტერესო სიახლე არის და ახლა მინდა რომ რაღაცა ექსკლუზივის სახით ეს სიახლეები გაჟღერდეს ჩემს გადაცემაში რადიო დუეტით აკოსთან ერთად ასე რომ დავიწყოთ სიმღერასაც შეიძლება ну ფაქტობრივად ეს არის პრემიერა, იმიტომ რომ არ ყოფილა ერთხელ ვიმღერეთ სატელევიზიო გადაცემაში, ოღონდ ეს იყო ლაივ სიმღერა და როგორც აუდიო ჩანაწერი სტუდიური პირველად თქვენგან მოისმეს თქვენი მაყურებელი და მაყურებელი. Ну მაყურებელი, აი გვიყურებენ. ხო. კარგი და სიახლეებს რაც შეიძლება ახლახან შეს კარიერაში კიდევ კარგი სიახლეები არის. ახლახან ჩამოვედი კიევიდან, ვიყავი მიწვეული ოფესტის საერთაშორისო ფესტივალზე. ეს ფესტივალი ტარდება ყოველ წელს, სადაც ოპერის, ოპერეტის და მიუზიკლის, ესე ვთქვათ, ფესტივალი არის. იყო დაახლოებით 20-მდე ქვეყანა მიწვეული და მათ შორის მქონდა ეს ბედნიერება, რომ საქართველოდან მე ვიყავი წარმომადგენელი. ირაკლი გოგიას დამსახურება სხვათა შორის და ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის, იმიტომ რომ მან გამიწია პროდიუსინგი. ვიმღერე ერთი ქართული სიმღერა და ვიმღერე ძალიან უყვართ მათ ფილმი მიმინოდან, ესე ვთქვათ, ჩიტო გურიტო. მოკლედ ამ გაგიზნენა. ჩიტო გურიტო. ვაი. რუსულად არა. აბა როგორ თქვი შე? მე ქართულად. რა არის ჩიტო? ხო და ერთი ვიმღერე კიდე უკრაინული სიმღერა ჩორნობრივცი არის მათ სიმღერა. ასევე ერთ-ერთი ისე გამორჩეულად უყვართ ეს. ხო, ორკესტრი იყო, ორკესტრის თანხლებით და ძალიან მაგარი იყო მათთან მუშაობა, იმიტომ რომ ზეპროფესიონალი ხალხი არის, ძალიან მაგარი ორკესტრი არის, ძალიან მაგარი დირიჟორი და მოკლედ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი ჩემთვის და თუ რაღაც საქართველოს სახელმწიფო დადებით დამუხტული დაგვიბრუნდი საქართველოში, ხო, როგორც მე ხვდები. ძალიან კარგი. ზაფხულში რა გეგმები გვაქვს? ზაფხულში გვაქვს გეგმები, ვფიქრობ ჩავწერო კლიპი, რომელიც იქნება ამ სიმღერაზე ახლა დღეს რო დავაპრემიერებთ, არა? ეს სიმღერა არა, უკვე საავტორო სიმღერები მინდა რომ და ხო, ჩვენ წინაზე როცა გვსტუმრობდი, სხვათა შორის საავტორო სიმღერებზე ვისაუბრებთ, მაგრამ იყო რაღაცა ისეთ მომენტი, ხო? კი, ну დატვირთული მომენტი იყო, იმიტომ რომ თეატრიდანაც ბევრი სიახლე იყო, ვიყავით ასევე წასული რუმინეთში ორადია საერთაშორისო ფესტივალზე, ჩვენი სპექტაკლით და სხვათა შორის ჩვენმა სპექტაკლმა ორადეაში მოიპოვა როგორც საუკეთესო სპექტაკლი, როგორც საუკეთესო რეჟისურა და როგორც საუკეთესო სცენოგრაფია. ასე რომ სამ ნომინაციაში გავიმარჯვეთ და ძალიან მაგარი იყო ეს ყველაფერი. მინა მოგიოცა. ძალიან დატვირთული იყო ეს დღე და ვერ მოვასწარი. თუმცა ეხლა რომ მოვიდა იმისა უკვე შენი საავტორო სიმღერები გამოიტანო, ხო, სააშკარაოს. ხო და ის აფხულში მოკლედ აფხულში აუცილებლად გამოვყოფთ დროს ამისთვის რომ ჩავწერო ჩემი საავტორო სიმღერა და თითად რომ სტუდიასთან თანამშრომლობ ხოლმე. იცი რა, ბოლო სიმღერა, სხვათა შორის ეს სიმღერა, რომელიც ახლა ჩვენ მოვისმენთ, ეს სიმღერა ჩავწერე ლევან მიქელაძესთან, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი. ეს ძალიან ნიჭიერი მუსიკოსია, დაგეთანხმებით, კი ბატონო. სასწაული ბიჭია, მოვიკითხავ თუ გიყურებს აქ ისმენს, ხო და? კი ბატონო. მოკლედ ძალიან მაგარი, ძალიან დიდი მადლობა მას, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა, რომ არანჟირება გაგვიკეთა ამ სიმღერის და დანარჩენი ყველაფერი თითქმის ჩვენი არის, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი სიმღერაა. ავადავარ თუმცა ძალიან საინტერესო ვერსია არის ну ისე როგორც ალბათ ჩვენ გვემღერებოდა და მე მემღერებოდა და ძალიან დიდი მადლობა ჩემი ვენდის ბიჭებს რომლებმაც ძალიან ბევრი იშრომეს ამ სიმღერისთვის და ისეთი როგორც ყოფილიყო ეს სიმღერა და იმედი სანამ ამ სიმღერას ჩვენ მოვისმენდეთ მე მინდა რომ ესე ლაივში ახლა გიტარით ხარ მოსული და შემოგთავაზო რომელიმე სიმღერა და რომელ სიმღერაზე შევაჩერებ დარჩევან საბა მითხარი და რა შეიძლება უკვე ახალ სიმღერას ნუ შენებურ ვერსიას ყოველსათვის ნაცნობის სიმღერის უკვე გადაცემის ბოლოს გაჟღერდება აბა რას გვიმღერებთ ახალგაზრდა თოლიასა კარგი აბა გითხარი რა ის ვიმღერებთ ძალიან მიყვარს ეს სიმღერა ვაჟი აზარაშვილის რომელი აბა ბიჭი გოგო წერილსას წერს მეგონი ასე ქვია ძალიან მიყვარს ექსპრომტად აი დღეს მოვიფიქრე ეს სიმღერა კი ბატონო კარგი იქნება საინტერესოა კარგი